ქვეყნის რეპუტაციის შელახვის მიზანმი მიმართული მცდელობა. ŠBS ტერმინალ 1 უარყოფს TV პირველის ბრალდებას, რომლის თანახმად თითქოს მან რუსული დროშის ქვეშ მცურავი ხომალდით ნავთობპროდუქტები შემოიტანა. ბათუმში საპორტო მომსახურებით დაკავებული კომპანია განმარტავს, რომ ხელშეკრულებით გათვალისწინებული მომსახურება გაუწია კონტრაქტორს, რომლის ვინაობა მედია საშუალებამ შეგნებულად კონკრეტული ინტერესის გამო დამალა. მეტი ინფორმაციით ქეთი ქაშაკაშვილი გვერდება. Hatia, განცხადებაში წერია, რომ ტერმინალ 1-ის კონტრაქტორი, ვინც პორტში რუსული დროშით მცურავი ხომალდი შემოიყვანა, არის კომპანია სამპეტროლიუმ ჯორჯია, რომელსაც საზოგადოება გალფის სახელით იცნობს. Ასევე განცხადებაში ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ ტერმინალ 1-მა შეასრულა თავისი საკონტრაქტო ვალდებულება და სატერმინალო მომსახურება გაწია კანონმდებლობის სრული დაცვით. Შემოტანილი ტვირთი და ხომალდი კი არ იყო არცერთი სახელმწიფოს მიერ დაწესებული სანქციების ქვეშ. Ტერმინალ 1-ის მიერ გავრცელებულ ამ განცხადებაზე შეფასებები დღეს გაკეთდა საკანონმდებლო organoșit. Საზოგადოებას კარგად ახსოვს TV პირველის გადაცემაში გასული სიუჟეტი, რომლითაც პირდაპირ ბრალდებდნენ ქართულ ოცნებას რუსეთთან სანქციების გვერდის ავლით თანამშრომლობაში, რომ თითქოს რუსული დროშის ქვეშ შემოვიდა საწვავი საქართველოში. ბუნებრივია მაშინ, როდესაც ყველა ფაქტი და არგუმენტი ჩვენ საჯაროდ გამოვიტანეთ, ამაზე შეწყვიტა TV პირველმა აპელირება და დღეს უკვე, როდესაც დადასტურდა, რომ თურმე რუსული დროშის ქვეშ გემმა შემოიტანა საწვავი გალფისთვის, რომელიც არის კეზერაშვილის ფლობელობაში, გამოდის, რომ რუსული ტვირთი, რუსული ნავთობი კეზერაშვილს შემოაქვს თავისივე კომპანიისთვის, რომელიც ასევე არის ერთ-ერთი დამფინანსებელი ამ ტელევიზიის. TV პირველმა გაავრცელა ეს, რომ სახელმწიფო ხელს უწყობს სანქციების გვერდის ავლით, ეხმარება, ასე ვთქვათ, რუსეთის დროშის ქვეშ მცურავ გემებს, რომ შემოიტანონ საწვავი საქართველოში და ესე გააჟღერა და კიდევ ერთი ბრალდება წაუყენა საქართველოს ხელისუფლებას. ამის შემდეგ, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ტერმინალ პირველის წარმომადგენლობამ, ŠBS ტერმინალ პირველის წარმომადგენლობამ მიმართა TV პირველს, რომ ეს იყო დეზინფორმაცია, რომ აქ არაფერი უკანონო არ ხდებოდა და ის კონტრაქტორი კომპანია, რომელიც მონაწილე იყო ამ გემის შემოყვანაში, ეს გახლავთ გალფი, რომელიც არის ასევე სპონსორი TV პირველის და კეზერაშვილის კომპანია, და მათ მიმართეს, რომ გაეფცელებინათ სიმართლე და მოეხადათ ბოდიში, თუმცა არანაირი რეაგირება არ ყოფილა TV პირველისგან. TV პირველის მიერ გავრცელებულ ამ ინფორმაციას 16 აპრილს გამოეხმაურა ეკონომიკის სამინისტროს. უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ეწერა, რომ მცდარია ინფორმაცია, თითქოს ბათუმის ნავსადგურში არსებული ტერმინალი 1 ემსახურება რუსულ სანქცირებულ გემებს. ამავე განცხადებაშია ნათქვამი, რომ ევროკავშირის სანქციების მეხუთე პაკეტი, რომელიც მოიცავს რუსეთის დროშის ქვეშ მცურავი გემებისთვის ევროკავშირის პორტებში შესვლის აკრძალვას, ითვალისწინებს გამონაკლისებს ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობის საკვები პროდუქტების, ასევე ჰუმანიტარული დახმარების მიმართ.